სტიქიას ებრძოდნენ მთელი ღამის განმავლობაში დუშეთის მუნიციპალიტეტში, რაიონში რამდენიმესაათიანი წვიმის შედეგად ადიდებულმა, მდინარეებმა და ხევებმა მოსახლეობა დააზიანა. დაუტბორილია სახლები, დაზიანებულია ინფრასტრუქტურა. მთელი ღამის განმავლობაში დუშეთის მუნიციპალიტეტის სოფლებში, გელხურში, თვალივში და ჭოპოთში მძიმე ტექნიკა მუშაობდა. გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობდა ზემო და ქვემო ბულაჩაურის დამაკავშირებელ გზებზეც, სადაც ჩამოწოლილმა მეწყერმა გზა ჩახერგა. შედეგად ტერიტორიაზე გადაადგილება შეუძლებელი იყო. ჩახერგილი იყო ჟინვალი ბარისახოს გზის დამაკავშირებელი მონაკვეთიც. სტიქიის ეპიცენტრში მთელი ღამის განმავლობაში იმყოფებოდნენ პარლამენტის დეპუტატი ირაკლი ტრიპულსკი და დუშეთის მუნიციპალიტეტის გამგებელი, ასევე რეგიონული განვითარების და ინფრასტრუქტურის სამინისტროს წარმომადგენლები. შემთხვევას მსხვერპლი არ მოჰყოლია. მსხვერპლი არ არის, მაგრამ ოჯახებს შევარდა და ხედავთ, აი გზა გადაიკეტა, აბსოლუტურად მოწყვეტილი ეგ სამხარე, სამხედიანი მანქანებიც ვერ გადადის. ჩვენი ძალებით ამას ვერ შევძლებთ. უკვე ვესაუბრეთ ინფრასტრუქტურის სამინისტროს, მობილიზაცია მოხდა იქ. უკვე დილიდან გადაუღებელმა წვიმამ გამოიწვია ის, რომ აი ეს მდგომარეობა თქვენ თვითონ ხედავთ, გზა არის ძალიან ჩაკეტილი, წამოგებულია ღვარცოფი, ჩამოტანილია ეს ღორღი გზაზე და უძიმესი მდგომარეობაა, ესე იგი სამხედიანი მანქანასაც კი უჭირს გადასვლა. ეს ჩაკეტილია ფაქტიურად ბულაჩაურის მიმართულება. ხევებია ადიდებული, გადმოვიდა ეს წყლები და შეუვარდა რამოდენიმე ოჯახია ძიმემ მდგომარეობაში. ჩვენი მონაცემებით ამ ეტაპზე ვიმყოფებით სოფელ ბულაჩაურში, არის ეს ცენტრალური გზა დაკეტილი, არის კიდე რამოდენიმე თემში, ასე ვთქვათ, პრობლემები, საიდან ანუ ხევებიდან გამოსულმა წყალმა გზები გადაკეტა. ამ ეტაპზე გზების გაწმენდით სამუშაოები დაწყებულია ნაწილ სოფლებში. სტიქიის მიყენებული ზარალის აღმოსაფრულად სამუშაოები მთელი ღამე გრძელდებოდა. ამ დროისთვის ვითარება სტაბილურია. დაზიანებული ინფრასტრუქტურის მოსაწესრიგებლად სამუშაოები ჯერ არ დასრულებულა, თუმცა გზის გარკვეულ მონაკვეთზე გადაადგილება უკვე შესაძლებელია. გუში ნასე შუა დღის მერე დაიწყო ძლიერი წვიმა, კოკისპირული, ასე ვთქვათ, მთელი დღის განმავლობაში არ გადაუღია, გვიან ღამებზე, შუა ღამებზე თქეში იყო. წამოღებულია გზები, გაფუჭებულია სოფლის მეურნეობის ნაკვეთები, ნახები, ასე ვთქვათ, ხერხილი, სეტყვა არ ყოფილა, მაგრამ ყველაფერი ქარი იყო და გაანადგურა, დაბლა დასა, ასე ვთქვათ. Ну да, ჩვენია ხევი არის ძალიან ძლიერი, წამოვიდა მეწყური ჩამოწვა რაღაც და ცოტა არ იყოს მოსახლეობას საფრთხე შეუქმნა ყველაფერმა. ეხა ლობიო ესენ დაწვენილია, ეს ვიცი. წლები მოდიოდა ქვეყნის მინიაგვარი მთელი პადვალია ესენ წლებში ყო გასებული და იგი ყო რა. დილას გადმოყვანა წამოვიდი ეხლა. ჩები? გზები გაფიჭებულა ჩვენ მხარე.